Კიდევ ერთი ევროპული სტრუქტურის პოზიტიური შეფასება ევროსაბჭო საქართველოს პროგრესსა და სტურებს და რეზოლუციაში ასახავს. ორგანიზაცია დაადებით დინამიკასთან ერთად ჩენიშვნაზეც მიუთითებს და ეს ძირითადად პოლარიზაციას ეხება. საპარლამენტო ასამბლეის ხდომაზე მართველი გუნდიც იყო წარმოდგენილი და ოპოზიციაც, მათ შორის ნაციონალური მოძრაობა, რომელიც პოლარიზაციაში დიდ როლს ასრულებს, მაგრამ მისგან თავის დაღწევის სურვილს არ ავლენს. პარტიის წარმომადგენლებმა ეს ტრიბუნაც ლიდერზე სასაუბროდ გამოიყენა. Monitoringi-dan post-monitoringis rejimze gadasasrolat Sakartvelo ukve mzad aris. Chanatseri Evrosabchos rezolutsiashi gaketda. Sabolo gadasqvetilebamde kveqanas ramdenime valdebulebis shesruleba ashorebs. Evrosabchoshi Sakartvelos progressi ertkhmad aghiares. Sakartvelos erti nabiji ashorebs post-monitoringis, es aris ramdenime saertshorisho dokumenti romels chven kheli unda moatsero da shemdeg chven gadavalt post-monitoringis etapze. Es imas nishnavs da es kidev ertkhel ikneba khazgatsnis. Natcomi rom საქართველოს აქვს ძალიან კაფიო, ცხადი და ნათელი პროგრესი ევროპული ინტეგრაციის გზაზე. შედარებისთვის ავიღებთ რომ ევროპის საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება რომლითაც პოლონეთი პოსტმონიტორინგიდან დააბრუნა მონიტორინგის რეჟიმში. ამიტომ აქ ჩვენ ხედავთ იმ ცალსახა აღიარებას პროგრესისა, რომელიც საქართველოში რეალურად ხორციელდება და ეს არის მართლაც ამ წუთას განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, როდესაც საქართველოს აქვს გაკეთებული განაცხადი ევროკავშირის წევრობაზე, კანდიდატის სტატუსის მიღებაზე, ამგვარი რეზოლუცია, სადაც ეს ჩანაწერი კეთდება, არის გამამყარებელი იმ განაცხადისა, რომელიც საქართველომ წარადგინა ევროკავშირთან მიმართებაში. Evrosabchos saparlamento asambleam sakartvelos shesakheb rezolutsia romelis monitoringis komitetis angarishis gatvalisinebit momzadda ukve daamtkitsa. Dokumentshi sakartvelos mier nakisri valdebulebebis shesrulebazia saubari da dafiksirebulia is progressi romelis kveqanas reformebis gatarebis kutkhit aks. Tavari shenishna polarizatsias ekheba da saertashoriso partnerobi politikur zalebs moutsodeben partiulis natsvlad kveqnis interesebit imokmedon. Საქართველო განაგრძობს ხელშესახებ პროგრესს ევროსაბჭოს წინაშე ნაკისრი ვალდებულებების დაცვის კუთხით. ამხრივ საქართველო განაგრძობს წინა ანგარიშებში აღნიშნულ ტრადიციას. თუმცა ამ ანგარიში გამოხატული რეკომენდაციების შესრულება დამოკიდებულია ორ მნიშვნელოვან ასპექტზე. პირველი, არ უნდა აღინიშნოს რეგრესი. მეორე, ეს მოითხოვს ორივე მხარის პოლიტიკურ ნებას, როგორც მართველი ხელისუფლების, ისე ოპოზიციის. ორივე მხარე უნდა მოეკიდოს პატივისცემით ქვეყნის მიერ ნაკისრ ვალდებულებას და არა მხოლოდ ერთი რომელიმე მხარე. Ჩვენ მოუწოდეთ ყველა პოლიტიკურ ძალას დააყენონ ქვეყნისთვის საჭირო სიკეთე ნებისმიერ ვიწრო პოლიტიკურ სტრატეგიაზე მახლა. Ჩვენ დავაკვირდით საქართველოს სიტუაციას ევროპის საბჭოში შემოსვლის დღიდან. საქართველო მუდმივად და არსებითად ასრულებს წევრობის ვალდებულებებსა და იჩენს ძალისხმევას ევროპის საბჭოს მიმართ. ჩვენ ამას დიდად ვაფასებთ, თუმცა კვლავ რჩება შეშფოთების საგნად რამდენიმე საკითხი, რომელზეც უნდა მოხდეს რეაგირება. ჩვენ მოუწოდებთ ყველა პოლიტიკურ პარტიას, ეროვნული ინტერესები დააყენონ ნებისმიერ ვიწრო პოლიტიკურ პარტიულ სტრატეგიებზე მაღლა. Ეს გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, რადგან სხვაგვარად საჭირო ცვლილებათა დაკანონება ვერ მოხდება. Polarizaciis dasruleba natsionaluri mozdraobistvis Mikhail Saakashvilze gadis. Saparlamento asambleis tribuna Khatia Dekanoidze mis liderze saubristvis gamoiqena. Kveqnistvis autsilebel reformebze isaubra Levan Yoselianma. Es opposition MP. Rogorc opozitsioner parlamentars me zalyan kargad mesmis tu raoden mishnolovania fundamenturi reformebis gatareba, romes problematuri sakitkhebi gadaijras. Jera rom kartveli politikosebi veritqvian uars mishnolovani reformebis gatarebaze, radgan dasavluri ghirebule ები დემოკრატიული განვითარება და ევროპის გესვლა არის ქართველი ხალხის მიერ დეკლარირებული არჩევანი. დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ, რუსეთთან სამი ომის შემდეგ, ქართველი ხალხი ნამდვილად იმსახურებს ევროპულ მომავალს. თუ გსურთ პოლარიზაციის დაწევა, მაშინ ჩვენ არ შეიძლება ყოფილი პრეზიდენტი ყავდეს ციხეში. მოგიწოდებთ და გთხოვთ, ჩაერთოთ ამ საქმეში როგორც ევროპის საბჭოს წარმომადგენლები, რომ პრობლემიდან ჰუმანიტარული გამოსავალი მოიძებნოს, რადგან სააკაშვილის ჯანმრთელობა უარესდება სერიოზულად. Ევროსაბჭოს რეზოლუციაში ბოლო 8 წლის განმავლობაში გატარებული რეფორმებია ასახული. Დადებითად არის შეფასებული საკონსტიტუციო ცვლილებები, რეგლამენტის, სასამართლო რეფორმა და საარჩევნო სისტემის ცვლილება.
Angarișii pozitivura de apasepsi se reformeps romelta mizen sa ține s-ar dacă aveba ta precedente bis șem țire băț armu adgens da hasu suam srom gama martle beligana ce nebis rau de nebam nici nu elu nad gai zarda. Bune privie, cartul ma halkma uar co sahăm țipo institută bis instrumentalizația halkis hmiș ceahșo bis miznit macioris, țame bis ara adamenuri de damam țire belim oprobis de schoagze bit romeltați oretez tormeț lam de ihenevne. Europis sabciom reforme bis proces șim țire de tundat didi mihțeve bis aghiare bit, kide u proganem trița cueni halkis. Samtul Harodir Taderti Partia Romulmat, Sakartolo Šmihcauli Progresiver, Daina Hajes Europi Sahaho Partia Gahlaut, Tame Mesmis, Turato Muhtase, Esm Holodimis Dam Sahureba, Romagnišnuli Partia Nacionalului Modzraubis, Ceuris Mieri Hotarmot Ganili, Armsus, Polarizebis Gahueva, Magramunda Unishnorom, Kartoli Halhiert Kulir Ceba, Sakartolos Europulik Zisada, Tasahuli Reforme Bisadmi. Ჩვენ ვაფასებთ საქართველოს მიერ მიღწეული მნიშვნელოვანი პროგრესის აღიარებას ევროპის საბჭოს ევროპის ვალდებულებების შესრულებასთან დაკავშირებით. Rezoluțiis proiecte miesalmeba Sakartvelos parlamentis mier ganxortsielebul sakonstitutsio reformas, romelits uzrunvalqobs demokratiuli protsesis gadzlierebasa da kveqnis sasamartlo damoukidebobas. Rezoluțiis proiectchi khazgasmulia parlamentis akhali reglamentis miğebis mishnoloba, rats aris saparlamento kontrolis zlieri instrumenti gamqarebuli konkretuli pozitiuri shedegebit. Rezoluția și saubaria ocupirebul teritoriebze. Asamblea miesalmeba Sakartvelos khelisuflebis konfliktis mshvidobiani moguarebis politikas.